დედა მიყვარხა, შევეცდები უკეთესი ვიყო. ადამიანის დედამიწაზე ყოფნის დრო განსასრულია და ძალიან მეწყინება თუ ერთმშვენიერ დღეს აღმოგაჩენ, რომ ჯერ არა ვარ ადამიანი. Мы фикрим, что Элдино Сагарадзе уже есть адамьян. Это сулиерим дгомареоба индивидис, роца мас шеуцлия шеигрцнос, гацнобирос, тависи эгоистури твисебеби, да шеецадос мат алтруистулши трансформиребас. Эс арис гзас руқопилебисакен да ме ძალიან მინდოდა შემდგარიყავი ამ გზაზე და ძალიან მეწყინება თუ ერთმშვენიერ დღეს აღმოვაჩენ, რომ ჯერ არა ვარ ადამიანი. თუ მომისმენ და 20 წლის ელდინო. ასეთ რამეს ვეტყოდი, როცა რაიმეს გაკეთებას აპირებს, ჯერ შედეგი განჭრიტოს და მერე დაიწყოს მოქმედება. ადამიანის დედამიწაზე ყოფნის დრო განუსაზღვრელი არ არის. განსასრულია და ამ დროის დაკარგვა არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ ყველაფრის ანაზღაურება შეიძლება გარდა დროისა. არ არსებობს სამშობლო სამშობლოს გარდა და ეს სულაც არ არის ტავტოლოგია. და ჩემთვის, როგორც ქართველისთვის, სამშობლო არის ის გეოგრაფიული გარემო, ის სულიერი გარემო, რომელიც ჩემმა წინაპრებმა შექმნეს. თუ მაღალი თვით შეფასება მაქვს, ამან შეიძლება ამ პარტავნებაში ჩამაგდოს. რაც მიმიყვანს იქამდე, რომ მე ძალიან კარგი ვარ, მე სრულყოფილი ვარ, სადღა უნდა გავიზარდო. თუ დაბალი თვით შეფასება მაქვს, მაშინ პასიურდებიან ის ძალები ჩემში, რომელმაც უნდა სრულყოფილებისკენ მატაროს. ერთიც და მეორეც ძალიან მავნებელი განსაზღვრება. ყველაფერს ჯობია რეალობის შეგრძნება, რწმენას განათლების უალტერნატივების შესახებ. და კარგი მასწავლებელი მოსწავლეს ასწავლის თავის თავზე მუშაობას, უხსნის რაღაცა თემას და მე ასწავლის, რომ ამ თემის სიღრმეებში როგორ ჩავიდეს და უჩენს მოტივაციას, რომ აუცილებლად ჩავიდეს. ნებისმიერი ეროვნების და ნებისმიერ კონტინენტზე მცხოვრები ადამიანისათვის უნდა ნიშნავდეს ღვთის მცნებებით ცხოვრებას. და ჩემთვის, როგორც ქართველისათვის, ეს არის ცხოვრება ქრისტიანული და იბერიული ღირებულებებით ცხოვრება. დედა მიყვარხარ და შევეცდები უკეთესი ვიყო. განსაცდელია კარგი მასწავლებელი. შემდეგ მცდელობა, რომ გადალახო საკუთარი ძალებით ეს განსაცდელი და გამოიტანო გამოცდილება ამ ყველაფრიდან. ჩემთვის მაგალითად ბედნიერება ისაა, რომ იპოვო საზრისი და სხვებსაც მიეხმარო ამაში. აი მაშინ მართლა ძალიან ბედნიერი ვარ, როცა მიგებენ კარგად ადამიანები, იცხოვრონ გონიერი გულით, არც მარტო გულით, არც მარტო გონებით, შუა ხაზი, სადაც ერთდება სიყვარული და სიმკვრივე.